რაღაც ამაღლებული ასეთი დიდი ხანი არ ქონია ესეთი გაჩხალვა. როგორც ვთქვით, ხომ არ შეიძლება მონაცემები. აი ესეთ არდა შეიძლება ხა მაგერი ასიზავენ უკვე აღარ ვიცი რა. წესით არდა შეიძლება და ჩვენო რამდენი დავატო. მე არ ვიცი დედი ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან გახარებულ ლამაზი საქართველოს ნახვამდე ელი მინდა ვიცხოვრო. სადაც ლამაზი ეყარება ერთმანეთს და ტერორის ქვეშ არ ვიქნებით რა. ერთი უბრალოდ ადამიანი ადამიანს ნახვადი შიში ცხოვრება სიკვდილი ჯობია მე თუ გითხავ რაც ჩვენ გჭირს რა. დღეს ვარ ბედნიერი, აი რა გითხრათ რა, ძალიან ბედნიერი. ყველაზე ძალიან მე ეს მძგულადა, აი შიში მძგულადა რომ სადელი პატიგარი, ამდენი გაუბედურება. რაც ხსურს ის უკვე გამოხატულია ის ახეზე რაც